이요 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 다스레 이요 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 이 이요 შენა ლიჩნა და მე მიცნობ და თუ არ მიცნობ გამიცნობ უნდა გაკოცო გაიგე თუ ვერ გაიგე გაიგე იო აკაც იო ჩემი რამე რა ვიდი ჩემი რა ვენახლება აკაც კიდე იო ო ო ხაშუს ზე ტყვი მე ყვე ყველა ფერდა ხაშუს მო ვუ ყვე ბი ყველა ფერდა ხაშუს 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 და უკა ბევრი ხმები ხაშუს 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 მოვალ მოგე ფერები და მოგილოცო ახალ წესსა მე რეფულს შევაგროვებ და მე გიყიდი ოქროს ზეცკსა ერთ პერიოდ ვაპირებდი მომიყვანე ცოლა და მაგრამ მე დავფიქრე ძმაოსა ეგრე არ არის რა სამსახური ბავშვი რაღაც ფული პრობლემებია გადავიფიქრე ახაც იოი იო ხაშუს მე თქვი შენ ზე ყველაფერს და ხაშუს მო ვუ ვე ბი ყველაფერს და ხაშუს გაჩ გაჩე ვერი კაპრონაი. დიდი მადლობა კაპრონას, დიდი მადლობა.